Otar, mama saklis, aplodismentos. Kurti. Tamasho. Tamasho. Tamasho, segite damobzandet zemot. მეგორი პენალს საპირებ. ეს ბატონი ოთარი ახლა ყველასთვის ნაცნობი სახეა. ის ნიჭიერშიც გამოდიოდა ჩვენს რუსთავიორის პროექტში და მე ვიცნობ დიდი ხანია თავისი ფეხბურთის სიყვარულიდან გამომდინარე. ანუ ჰობი უწერია ფეხბურთი. და მე ფეხბურთი მეგონა ჩვენი ნაკრების ჰობი თუ იყო. რამკაცრი ხარ, რამკაცრი. ამ შემთხვევაში 20 ჰობი რო არის ეს გასაგები მარა. ჩვენ ფეხბურთელებს ჰობი არ მოახმარ ჩემ ცოლშვილს და დავეხმარები ჩემ ძმას. კაცთან იუმორის ნიჭიც აქვს და თან ძმის დახმარების ნიჭიც. ორივე ძროხა. პაროდიები შემიძლია და ხო, ყველა გენაცვალი. და თქვენზეც მაქვს ლექსი, აი, ინკა არაბიძეს. ჩემზე? ახა, ეგ თქვენ უნდა გადაწყვეტთ, როგორ გაიგეთ. გამზადებული ქონიათ ყველაფერი, შეგვიძლია დავიწყოთ. ინკა არაბიძეს დავიწყე, მე გადავალ ქეცფარი და მე კიდე რა. როგორც გაგეხარდება. მაგრამ ეს ყველაფერი დრო. გადავალ, შეიძლება ეგრე უცბა გადასვლა გამოსვლა. რაც გდება? აჯაფსანდალივი შეიძლება ეს. როგორ დაიხარდეთ თქვენ თავი ეს სასაცილო იყო აჯაფსანდალი კი არა შეფათი ბრატიჟან მოკავ თუ კი არა აი შეგმაზოლი თუ ინება არა აქვს დავიწყოთ ემრიელი იყოს დავიწყოთ 1 2 და 3 ნიკა არაბიძეს ნიკოლოს მაგრად გიხდება მუდამ თრალის როლში კიევში მე რო ვიყავი მივირთვი ხანდა მივირთვი ხორციან ბორში შენ ოჯახთან გაიხარე დაგელოცოს ბორში ძილი გიყვარს გეძინება იუმორზეც გეცინება თემურ ქეცბაიას 9 ქვეყანა მოიარა 9 ზღვანა ხა დაცხრა მთა ყენიე მარცვალეს არიძახებ მეტი რა გაუნდა ვთქვა ნაკრების წარმატებლობა დაგიცურა თავზეც ხა საქართველოს ფინალთან ყველას გვედო ერთიანი ერთი ინდევოს შუდია ხოდე შენი წეტი მოიგეთ ერთი სარგაი ხო 50 ლარი აპლოდისმენტები რამდენ წამში ავაკეთე ჰე 50 ლარი თქვენი რამდენ წამში გავაკეთე მეთქი რამდენ წამში აღარ მაგ და 25 თუ 25 არ გაჩერდით არ გვაცადეთ უბრალოდ კარგია 50 ლარი თქვენია ესეთი ტემპით ახლა არც დავსვავ შეკითხოს ვაგზელებს რა თქმა უნდა ვაგზელებთ ვაგზელებთ ხო ვაგზელებთ 1 2 და 3 პანაშვიძე შემოუარა რა ტიპმა შევიდა ესე და რამდენ წელს იყო ეს უბედურია და 92-ო რაო დამატებით როში მომდარაო შემდეგ მატარებელში მიყო წყავს კოჭრიშვილი იმ შვილმა ამოიჩევა мама ჯარში უნდა წავიდეო რა ბიჭო აქ ვინდა მანერულ და იქ სნაიპერი აწვალო კალათის პაროდი წავა კალათის ენერგეტიკა ენერგეტიკა ой მე ვინ სამ მიდი ხასა მილოცავს თქვენ 100 ლარი გაქვთ აპოდისტები ელება კალანდის რა ენერგეტიკა ცენტრი და ასილარი თქვენია ბინას გამომდი მიჭებო მეგობრებო კოლეგებო რა არაფერი საერთოდ ვაროდია ალა სამეს ასილარია კარგი ა მაგზელებს როგორც მივხვდი ა დინამოზე მაგ ლექსი მარა არ დაგაგეცინებათ ცადო დასასაცულო არ ვიცი აბა არ ვიცი თბილისი დინამოზე შეიძლება ასილარი დაკარგოთ რომელიც მოიგეთ აი მე აი ვე მაგანგალებს უკვე. ნუ ნერვიულობთ, გადასარევათ მიდიხართ ჯერჯერობით. ვაი და გაიცინოს მერე მაგას ფიქრი. ვაი და დაიკარგოს ასილარი, მაშინ იქნება. ავიღოთ ასილარი და წავიდეთ ასილარი ამ ტემპში ვილაპარაკო მეც. რა ვიცი, ასილარი არ არის ცოტა. მოფიქრებისათვის დრო ნახევარი საათი. ნახევარი საათი არა. მეცა. დინამოზე გაგაკეთე. ხანდახან რისკი ამართლებს, ეს შენი ბოროტი მხარეა. ხანდახან ჯობია არ გაიცინოს. სომხებზე და წავა, სომხებზე. შეიძლება? რა ვიცი? სლავიკა და გარეკა. ერთი წუთი, ერთი წუთი. დავიწყო ანუ? დავიწყო? ესე იგი, ანუ არ ვიცი ხა, შენ როგორც გაგე მე ზიურის წევრი ვარ. არა, საშიში არის. საშიში არის, როგორ არის? საშიში არის, კი. ხო, მარტო ეგ ერთი თუ გაქ და სხვა არა? მე სამობით არის, მოდი რა გავრისკავ რა. მაშინ 1 2 და 3. სამხები არიან რა, ოვიკ, გარეკა სად არის თო? დედა სახმარობს. ეგ როგორ თო? პამა გაეთ რა. სლავი კატეგორია არიან მეზობლები. და ეუნება, სლავი, შენთან იყო პოლიციელი თო? შენ რა იცი თო? შენი ცოლი ფეხზე მეთარიცი? შენ რა იცი თო? მე ჩამოწეთე.
سنازو رم გამოდივარ თქვენი ტაში ცხმები მესმის ბარსელონამ ქამაგობს ახლა თვითონ ლეო მესი საქართველოს უკვე მხედავს მეტაული სტრაფა პეპსი მე ხელ წამომიდგენია ფიგურებს ხუჩა რიონგესის იმაში ვიყავი რა უკრაინაში ვიყავი მე რუსეთში ვიყავი ივანოვაში ვიყავი იქ ბევრი მჭამე სმეტანა პარიგმახერი 20 წლის გოგო გავაპე სვეტლანა سامي سامي آي آي سويتلانا راويسي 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 تا بولو چوتا او خمسی ایقو نو بولو چوتا او خمسی ایقو سویتلانا چوتا او خمسی ایقو سویتلانا اکتا او برالو تو دارم چه ایقو لابده خانا خانا مرتالی اسمتانا گمریلی انمو عراجانی مرا اسه ساخل خود نبا مینده مینده سارا چوتا او خیر خولی اسه جامع ام چه به بیزگه توالی سینه باد زالیان کارگی ایکنه با چون شگوی تلیا کیده موگی چویا چیم دکشیت مخویده تا چادوت او پرو دالا گبه بولاد خوم رو ببی نکل با تینه رویلو تیمی تو رو گامو چاده تسکولا پری مه پیراده چارمته ببسه آره او شاس اما زه نرویلو با ارگیس مه چارمته ببسگی سورم ده ایساب لو دیسمنته بی سکوین ارگا چانده بود آره او شاس